Kutaisis merma shotamurghulia mosakhraobistvis merobis pozitsiaze qopnis dros gatseuli sakmianobis shesakheb angarishis chabareba daizqo. Merma pirveli shekhvadra jurnalistebtan gamarta. Murghuliam aghnishna rom misi merobis periodchi khalakshi bevri sakme gaketda, tuntsa is quratghebas mkholod mishnulovan mikhtsevebze amakhvilebs. Martvobis sistemashi gadarebuli reformebi, infrastrukturuli proektebi, sotsialuri satskhovrisi, turistuli mimartulebis gazlierebis miznit gadarebuli aktivobebi, sportisa da ganatlebis mimartulebit mikhtseuli shedegebi. Esim თემათა ძირითადი ჩამონათვალია, რომლებზეც ჩოთა მურღულიამ ჟურნალისტებთან შეხვედრისას ისაუბრა. შემიძლია გამოყო ძირითადი მიღწევები, ეს როგორც მართველობის სისტემაში გატარებული ბევრი რეფორმა, რომელიც საერთაშორისო აღიარებული იქნა, ISO სერტიფიკატით, ანუ საერთაშორისო აღიარება მიიღო ქუთაისის მერიამ მართვაში. ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტები 260 მეტი გზა, რომელიც გაკეთდა ქალაქის შემოსასვლელები, თანამედროვე ბიბლიოთეკა შენდება, ევროპული სტანდარტის სოციალური საცხოვრისი, რომელიც ნამდვილად პროგრესული პროექტი არის, რომელიც ცხოველების თავშესაფარი ევროპული სტანდარტის, რომელიც არ არსებობდა და გავაკეთეთ, და სხვადასხვა პროექტები, რომელიც შესახებ თქვენ ნახავთ. ეს არის ახალი სკვერები, ეს არის დაახლოებით ჰექტარ ნახევარი ახალი სიმწვანე ქალაქში, რომელიც შეიქმნა და ამის მემონი ყველა ხედავს. ასევე არის ქალაქის სტატუსთან დაკავშირებული საკითხები, უბრალოდ ქალაქის პოპულარიზაციასთან დაკავშირებული საკითხები, ტურიზმის თემები, ახალი ტურისტული ცენტრი, რომელიც საქართველოში არის ყველაზე დიდი ტურისტული ცენტრი. შეხვედრას ექსესების გარეშე არ ჩაულია. შეხვედრის მიმდინარეობისას მერიის შენობას პარტია ნაციონალური მოძრაობის წევრი ნიკა ნარსია მეგაფონით მიადგა. ნარსია მერთან შეხვედრა და კითხვებზე პასუხის გაცემა მოითხოვა. როგორც მერიაში განაცხადეს, ნარცია შეშვება შენობაში გარკვეული მიზეზების და გამო არ მოხდა. ხოლო რაც შეეხება მერთან შეხვედრასა და ანგარიშის გაცნობის საკითხს, მურგულიას განმარტებით იგი მხოლოდ ჟურნალისტებთან შეხვედრით არ შემოიფარგლება და მერიის ოთხწლიანი მუშაობის შედეგებს მოსახლეობას უვნების მიხედვით წარუდგენს. ჩვენ ვეცდებით, რომ მაქსიმალურად მივაწოდოთ ყველას ინფორმაცია, თუ რა გაკეთდა. ჩვენ საგრებულოსთან შეთანხმებული ვართ და მაჟორიტარებთან ერთადაც ვეცდებით უკვე უბნების მიხედვით წარმოადგინოთ. დაახლოებით 2800 პროექტი განახორციელა საბინაო სამსახურმა და ასე შემდეგ. ეხა რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის ჩამოთვლა რთული იქნება. ჩვენ მხოლოდ მსხვილ შედეგებზე გავამახვილოთ ყურადღებას.